ქართველი ძიუდოისტი ხელისუფლებას პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაციაში ადანაშაულებს. ბეთქილ შუკანს ოლიმპიური ოქროს მედალი ქართული ოცნებისთვის უნდა მიეწვნა. შეჯიბრების წინ სპორტსმენზე ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახდენდნენ. შეჯიბრის შემდეგ კი უსამართლო მსაჯობა არ გაასაჩივრებინეს. რა მოხდა ლონდონის ოლიმპიადაზე? მთავარ კითხვას ბეთქილ შუკანი უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში გია გაჩეჩილაძე იგივე უცნობი პოლიტიკისა და მუსიკის შესახებ და ბოლოს კახა კახიშვილი თემაზე, რატომ 1 ოქტომბერი. ბეთქილ შუკანი პასუხობს მთავარ კითხვას. დიდი მადლობა ბეთქილ, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენ ტერმაყულებებს. პირველ რიგში დავიწყოთ ზეწოლით. რამდენადაც ცნობილია, გავრცელდა ინფორმაცია, რომ ზეწოლა თქვენზე დაიწყო ჯერ კიდევ თვითფრინავში. იმდენად რამდენადაც ხელისუფლების წარმომადგენლებმა იცოდნენ თქვენი პოლიტიკური სიმპათიების შესახებ. ახლაც ხართ ქართული ოცნების მაისურით მოსული. რა სახის ზეწოლა იყო და ვინ ახდენდა ამ ზეწოლას? ვინ იმყოფებოდა თქვენთან ერთად? მოგეხსენებათ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს გია უდესიანი არც ვიცნობდი, პირველად ნახე მე აეროპორტში მანდ, არც ვიცნობდი სახეზე როგორი იყო. ესე ჩაივლი და ამოივლი და მიყურებდა, მიბღვირო და ბიჭებს ვკითხე, მეთქი, ვინ არის თქო ეს? თოდა მაგათ მე მკითხეს, უდესიანიო და მერე მივხვდი, რომ მაგას ადრე რომ ავალიანთან რომ ძმაგაცოდი, ბიჭებთან რომ ძმაგაცოდი, ავალიანი მოგეხსენებათ, რომ გაიტაცეს და რაღაც მაგაზე გეუნებით და მერე რომ ესე არ გამოვიდა რაღაც ლაპარაკი რაღაცა, მოვიდა და უკან დამიდგა რა, და უკან რომ დამიდგა, დაიწყო ლანძღვა გინება ქართულ ოცნებაზე, იმ ბიჭებზე იქვინებიც იყვნენ. იცოდა რომ მე მაგათან ძმაკაცობდი, უნდოდა რომ ფსიქოლოგიურად მოეშალე, ჩემგანაც იგივე წამოსულიყო, მაგრამ იქ ჯდომა ერთ-ერთმა ბიჭმა მითხრა, რომ დაწყნარდიო და მშვიდიო, არაყვეო მაგასო, მეც თითქოს არ გამიგია ეს ნაუშნიკი, გავიკეთე კიდე და გავაგზელე კინოს ყურება რა. სპორტის მინისტრიც იმყოფებოდა დელეგაციასთან, დელეგაციის შემადგენლობაში. მისგან თუ ქონდა რაიმე ზეწოლას ადგილი? მისგან არ ქონდა, ესე არ მოდიოდა კონტაქტში. უბრალოდ სულ ერთად ხედავდი გიასა და ამაგას. ბეთქილ, თუ იცოდნენ ხელისუფლების წარმომადგენლებმა ის, რომ თქვენ აპირებდით გამარჯვების შემთხვევაში თქვენი გამარჯვება მიგეწყნათ კოალიცია ქართული ოცნებისთვის, იყო ეს მათთვის ცნობილი? მე მგონია, რომ იცოდნენ, იმიტომ რომ ისიც იცოდნენ, რომ მე შევხვდი ბატონ ივანიშვილს. რა ხდებოდა თვითონ შეჯიბრზე? რა მოხდა? რატომ დამარცხდით? რა იყო ამის მიზეზი? შეჯიბრებამდე ერთი დღით ადრე კიდე მოხდა ეს შელაპარაკება, თვითონ მანდ იქიდანაც ავერიდე. მე ვეცადე რომ თავი ამეყვანები და ხელში ფსიქოლოგიურად მოსულიყავ იმისთვისაც ვიყავ იქ ჩასული და პირველი შეხვედრა შემხვდა ავსტრალიერი. მოგეხსენებათ, ვაგდებდი უფრო დიდ ქულას, მაძლებდნენ დაბალ შეფასებას. ეს გაგრძელდა, სამჯერ დავაგდე ეს რა და ბოლოს უკვე ესე დავახეთქე, რომ აღარ შეეძლოთ რა, ესე ვიტყვი რა, როგორც სპორტში არ დავახეთქე. კი ბატონო, რა თქმა უნდა. ხოდა აღარ შეეძლოთ, რომ მოესე თვითონ ის სპორტსმენი ძლივს ადგა რა, ესე ვიტყვი და მეორე შეხვედრაზე დაიწყო ჭიდაობა, თავიდან 1-2 მისვლა, აი რომ მოკიდებ კაც და ეგრევე რომ ჩავარდება მუხლებზე, ეგ არის გაფრთხილება, არ გააფრთხილეს. მერე მომგებიანი ქულა მოვიპოვე, კიდე ვაზარი მომცეს, გაგრძელდა ჭიდაობა, რამოდენიმე წამის მერე გააჩერეს კიდე ეს შეხვედრა, ის მომგებიანი ქულა მომიხსნეს და გაგრძელდა ჭიდაობა. მაგის მერე, აი რასაც ქვია, დაუჩაგრე ეს სპორტსმენი ყველანაირად ფიზიკურადაც, გაფრთხილებები ეკოთნა და არაფრთხილებიდან კიდე მოვიპოვე მეორე გდება, მეორე გდებაზეც არ მომცეს და ეგეც მომიხსნეს მეორე გდებად. მე 12 წამი იყო თუ რაღაც დარჩენილი, ტაბლოს შევხედე რა და წამომივიდა თითიდან სისხლი რა და ტრამვირებული ქონდა. დიახ, ტრამვირებული მქონდა. ხოდა ის არსადარწერია ეგეთი რაღაცა, რომ სისხლი რო ჩანს ადამიანში, მან უნდა გაჩერდეს და იმას უნდა მოუაროს, რომ ის სისხლი გაჩერდეს და არ მოხდა მაგის ის, რომ გამაგზელებინეს, კიდე ჭიდავდა, რომ გამაგზელებინეს, ეს მოწინააღმდეგეს ძალიან ახლოს შეედგა და ისეთ რაღაც არ მოხდა, რომ უცებ რო თქვა ეს
ჩაირთო ეს კიდე წამზონი და ჯიმექვია რა დაწყებას ჯიმე რო თქვა ეგრევე ახლოს იყო და ჩამეკრა წელში და გადამტეხა და მაგით წავაგე ეს შეხვედრა. ფიქრობთ რომ საჯი არაობიექტურად იქცეოდა? დიახ, ფიქრობ, იმიტომ მივედმე ვარძილაშვილთან, იმიტომ უთხარი რომ არასწორად იყო საჯობა. რა უთხარით ვარძილაშვილს? ვარძილაშვილს უთხარი დელეგაცია ხო ხარ თქო. გააპროტესტეთ თქო რა. სპორტში ხო ერკვევით იმდენად რომ დაინახეთ რომ გდებები გავაკეთე არჩამითვალეს. ჯობნიდი ყველანაირად ჭიდაობით, ყველანაირად არ გააფრთხილეს. უთხარით თქო ვინმე სან რაღაც ან იძახიან რომ კეთილად არიან ჩვენ მიმართ განწყობილები საჯები, გვეხმარებიან, მაგრამ მე დავინახე სხვა სურათი. ამდენი წელიწადია სპორტში ვარ. ესეთი რაღაცა არ მომხდენია ჩემ კარიერაში. მიიქნით ამას რომ აი საჯი იყო ასეთი არაობიექტური, განსაკუთრებულად არაობიექტური თქვენი ვერსია რა გაქვს? სხვა შეჯიბრებაზე დამიგდია, რასაც ქვია იუკო, ხო? ციდუში რასაც ქვია. იუკო მოუცია, დამიგდია ვაზარი, ვაზარი მოუცია, დამიგდია სუფთა, რასაც ქვია. ეგეც მოუცია თმა. აქ მოხდა სუ სხვანაირად რა. აი ძალიან მოქმედა ჩემზე, შეიძლება იმ ხუთ წამშიც რო დავეცი, აი ფსიქოლოგიურადაც დავეცი. რა გითხრეს, როდესაც უთხარით სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრს, რომ გსურდათ გასაჩივრება? რადგან დღეს გავრცელებული განცხადებით სამინისტრო ამბობს, რომ ისინი იმყოფებოდნენ იქ როგორც საპატიო სტუმრები და არ ქონდათ გასაჩივრების უფლება. როგორ ხდება ხოლმე აი ესეთ შემთხვევაში? ერთს ვიტყვით, რისი მინისტრი არის? სპორტის. სპორტის მინისტრს ევალება? კი, მაგას მე არ ვიძახრო, თვითონ მივიდეს. თვითონ თქواس, რომ აი რატო აფუჭდება რომ ხო არიან დელეგაციაში ესეც რა ვისაც მიესულება და უთხრას ეგეთი რაღაც. აი მაგას ვეძახდი მაგას თორე. გინდა თუ არა შენ მიდიდო და შენ უთხარით ხო მაგე არ მეთქვია და მაგისგან არანაირი პასუხი არ მივიღე. არანაირი პასუხი არ მივიღე, მე თვითონ შემწყო. მოუტრიალე და წამოვედი. რა მოხდა შემდეგ? როგორც გავრცელდა ინფორმაცია, თქვენ მოგიწეათ ის რომ გადმომხტარიყავით სასტუმროს ფანჯრიდან. რატო? მაგასაც გეტყვით დღეს თქოს რომ აი მე რო სართულზე იყავითო და როგორ გადმოხდითო და რაღაცა და მე ვთქვი გადმოხდით. მართლა გადმოხდით? მე რო სართულიდან რა თქმა უნდა არა, მეორე სართულიდან გადმოხდე და მაგასაც დავაკონკრეტებმა. ამათ უნდათ რომ კონკრეტულად თქვა და კონკრეტულად ვილაპარაკებ. ეხა ოთახში ვარ 10 საათი იყო ერთ-ერთი პირი მოვიდა და მეუბნება რომ საღდაგოს არ დავასახე. კი ბატონო, სპორტსმენი მოვიდა? სპორტსმენი არ მოსულა. და მეუბნება რომ ესეო გელოდებიანო, გელოდ ერთი ათნიარიანო ვიღაცებიო, ერთ-ერთს ვიცნობო, გიაუდესიანი არისო. ჩადიო და ნახო უნდაო და არაფხიზელ მდგომარეობაში არისო. ახლა როგორ გონია გიაუდესიანთან არაფხიზელ მდგომარეობაში, ნამდვილად არ ჩავიდოდი, არ დაველაპარაკებ, თუ ლაპარაკი უნდა და ის ვიღაცა რო გამოაგზავნო, მაგის მაგრამ თვითონ ამოსულიყო, თვითონ ერთ-ერთზე მედაის დავილაპარაკებდი მან. რაღაც რაზე აპირებდა თქვენი ეს, რაზე უნდა ელაპარაკა თქვენთან გიაუდესიანი? საერთოდ ის რა სტატუსით იმყოფებოდა ოლიმპიადაზე? გეტყვი რა სახი და რაზე უნდა დალაპარაკო და მაგაზე დამელაპარაკებდა? აი არ დაეკარო მაგათ, არ მიხვიდე. მე ვიტყოდე ჩემას, წამოვიდო და იქით მუქარები, გინებები, პროვოკაციაზე იმას მიზავნა და რა ვიცი რა ეს რა. სტატუსი რა ქონდა მას თქვენი ინფორმაციით ოლიმპიადაზე? რა სტატუსი? არანაირი არ ქონდა. შემდეგ როგორ დაბრუნდით უკვე საქართველოში ბედკი? და კიდე ვიტყვი რა მაგას და მე ოთახში რო იყო ეს ერთ-ერთი პირი ვინც დავასახელე, მაგის ტელეფონზე ზარიგაისმა, ზარი რუგაისმა იყო მაღაზე ქონდა და ენეულდა ესე თქვა, აი მომითრიეთ აქ და მაგის მე კი გავიგონე და არ შევიმჩნი რა და მაგის მე როგორ გონია მე ჩავიდოდი მაგას დაველაპარაკებოდი, როცა შეჯიბრის წინადღეს არ მოერი და ლანძღვა გინება იყო, იქ უარეს არ დამართებდა რო ჩავსულიყავ და გადავწყვიტე ჩავალაგე ჩემი ბარგი, ჩამოვედი პირველ სართულზე, პირველ სართულზე დავინახე ვიღაცები იდგნენ გარეთ შაუფში ჩაცმული. დიახ. აუბრუნდი მეორე სართულზე, მეორე სართულიდან გადავედი, გადავედი, გადასახტომი იყო მეორე სართულიდან გადახვდი, გადასახტომი და გამოვედი ოლიმპიურ სოფელებიდან. და შემდეგ თქვენი გზებით მოახერხეთ საქართველოში? დიახ, მერე დაურეგე ჩემ ახლობელთან ხორვატიაში ცხოვრობს, ვერ გვევით თქო როგორ დავიღო ეს ფილეთი რაღაცათო და ამიღე თქო და იმანც ყველაფერი ეგრევე ზუსტად მოაგვარა იმ წუთასვე ყველაფერი, მისამართი მომცა სად უნდა მისულიყავი, რანაირად უნდა მისულიყავი და მაგეც მოხდა. მეთქილ დღეს დაგადანაშაულათ სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრმა იმაში რომ თქვენ მასთან ერთად იყავით დელეგაციაში გერმანიაში და იქ შემჩნეული იყავით ქურდობაში. შესაბამება ეს ინფორმაცია 2011 წელს დანიშნეს ვარძელაშვილი. დიახ. ეს ფაქტი მოხდა 2010 წელს და რანაირად უნდა მაგას ეპატიებინა ჩემთვის, მინისტრი არისო. ჯერ ერთი მან არა მარტო მე ვიყავი, იყო 5000 სპორტსმენი. მან მოხდა რაღაც სავაჭრო ცენტრი, მოხდა რაღაცა ინციდენტი, ხო? ხო და სუჩაკეტეს ყველაფერი და მან ვინ სპორტსმენი იყო, ყველა წაიყვანეს მაგედან. მეც და ქართველებიც იყვნენ.
სხვათა შორის. ეგეს დააკონკრეტონ, რატო ვიძახიან იმას, რომ მარტო მე წამიყვანოს და დააკონკრეტონ ვინ იყო და ვინ წამოიყვანოს. ხო, არა მარტო მე ოფილო არა. ხო და ვინ იქურდა მაშინ? რა დადგინდა? არ ვიცი, ეგ არ მაინტერესებს. არ ვინ იქურდა, მაგას ვერ ვიტყვი მე. ხო და მე რო გადაამაწონეს ეს კამერები რაღაცა, ბოდიში მომიხადეს და გამომიშვეს სასტუმროში. გამომიშვეს სასტუმროში და სასტუმროში ადამხდა დელეგაციის წევრები, არავინ მე მარტო დავრჩი მათ, მაშინაც იგივეს ვიტყვი, რომ მაშინაც კომპლექტი მომქონდა იგივე აი ხელისუფლებასთან. მაშინაც კრიტიკულად იყავით განწყობილი. დიახ. ბეთქი, რას აპირებთ? რჩებით სპორტში, აპირებთ რომ პოლიტიკაში გადახვიდეთ? რა ურთიერთობა გაქვთ იგივე კოალიციასთან? პოლიტიკაში ხა პოლიტიკეს მე არაფერი არ გამეკე, მე გამეგება ის, რომ ქართულ ხალხს უჭირს. უჭირს შეერია ხალხი. მე მინდა რომ ყველა ერთ დონეზე იყოს, არ იყოს მაღალი დაბალი, მაგას ვიძახი და მე სპორტს გავაგრძელებ. გავაგრძელებ სპორტს, ოღონდ ეს ხელისუფლება თუ იქნება, მე ნაკრებში არ დაბრუნდები. ძალიან დიდი მადლობა. ბეთქილ შუკვანი პასუხობდა მთავარ კითხვას, გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ უცნობი გია გაჩეჩილაძე მთავარ კითხვაში. გია გაჩეჩილაძე პასუხობს მთავარ კითხვას, საღამოშვიდობისა გია, მოგესალმებით. ბოლო პერიოდში პოლიტიკური პროცესები ძალიან გააქტიურებულია, მაგრამ თქვენ აღარ ხართ ჩართული და ვრცელდება ინფორმაცია, გავრცელდა თქვენი ახალი სიმღერაც, ვიცით რომ უბრუნდებით მუსიკალურ პროექტებს. რა არის ამის მიზეზი? მიზეზი ესეთი დიდი არაფერი არ არის. ყოველ შემთხვევაში, რასაც აქამდე ვაკეთებდი, ის მინდა რომ გავაგრძელო და რა ვიცი, თქვენ გახსოვთ ხე საქმის პერიოდი 8 თვის განმავლობაში იმდენი ვილაპარაკი საბოლოო ჯამში, რომ სალაპარაკოც ისეთი იმდენად არაფერი დამჩა, იმიტომ რომ რასაც ვფიქრობდი, იმას ვფიქრობ დღესაც და ერთი წამით არ შემიცვლია ის აზრი, რომ ეს ქვეყანა გადასარჩენია აუცილებლად, ჩვენი გადასარჩენია და ჩვენს მაგივრად ამას ვერც ამერიკელი, ვერც ინგლისელი და ვერავინ ვერ გადაარჩენს. თვითმიზანი არც მაშინ ყოფილა პოლიტიკა, არც ახლა არ არის. მაგრამ მაშინ თქვენ მიგაჩნდათ, რომ ძალიან სერიოზულ როლს ასრულებდით პოლიტიკურ პროცესებში. დღეს არ ფიქრობთ, რომ ასევე საჭიროა თქვენი ჩართვა? თუ პირიქით ფიქრობთ, რომ თქვათ მუსიკალური პროექტების საშუალებით უფრო მეც გააკეთებთ? რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეუძლია თვითონ ხელოვნებას და მუსიკას პირველ რიგში და ეს საქართველოსში მოგონილი ამბები არ არის, რა ვიცი, მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ძალიან დიდი წვლილი შეუტანიათ მომღერლებს, მუსიკოსებს თავიანთი პოლიტიკური ცხოვრების განვითარებაში. ესეთი მომენტიც კი იყო და უშვათ, რომ იცით ალბათ ბობ მარლი, ესეთი მომღერალი, რევოლუცია და დასასწაული დაპირისპირება ხდებოდა მის ქვეყანაში და იმხელა ადამიანი იყო, იმხელა წონა და ავტორიტეტი ჰქონდა ამ კაცს, რომ ეს რევოლუციური პროცესები შეაჩერა და დაპირისპირებულ მხარეებს ხელი ჩამოართმევინა ძალიან დიდ თავის კონცერტზე. და რა ვიცი, მეც მგონია, რომ ეხა პრინციპში ამ გადმოსახედიდან ეხა ძალიან ბევრი რამე ვიფიქრე, ძალიან ბევრი გადავაფასე, გადმოვაფასე. სუ ერთი მუჭე ხალხი ვართ, ხო, 3 მილიონი კაცი ვართ შიგნითაც და გარეთაც, რა ვიყოთ, მეტი ხო არა ვარ და 3 მილიონი კაცი ვლაპარაკობთ ერთ ენაზე, ქართულ ენაზე. და რა გახდა ისეთი, რომ ვერ მოახერხეთ ჩვენ ერთმანეთთან? ეხა კანადელი ექსპერტი იყო ჩამოსული აქ, იმ დღეს ტელევიზორში უყურებდი, 3 თვე მუშაობდა. მე მსგავსი არასოლიდარული ხალხი არ მინახია არსად. ესეთი არასოლიდარობის განცდა ჩემი აზრით მართლა არც ერთ ქვეყანაში არ არსებობს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ვაკვირდები და პირველ რიგში ჩემ თავსაც ვადანაშაულებ ამაში და თვითონ ქართველებს გჩვევია ის, რომ აი იმან არაფერი არ იცის, ის ცუდია, ფუ იმის რაღაცა, ფუ ამის რაღაცა. ანუ ყველა შეგვილია რომ გვიყვარდეს, პატივი ვცეთ, უმას პინძლოთ, მოვეფეროთ, ჩავეხუთოთ საკუთარი თავი გარდა. ანუ შეიცვალა საკნის შემდეგ თქვენი დამოკიდებულება თუნდაც იმ ადამიანების მიმართ, ვისაც ვისი პოლიტიკური შეხედულებების თქვენსას არ ემთხვევა. არ შეიძლება არ შეიცვალა, მაგრამ ეს მაშინ საკმაოდ რადიკალური იყავით. რა თქმა უნდა, ეს აუცილებელი მომენტია. ეს აუცილებელი მომენტია, რომ ჩვენი შერიგება ყველა ვარიანტში უნდა მოხდეს.
ამ ხელისუფლება იქნება, არ იქნება, რა იქნება, როგორ იქნება. ეს გარდაუვალი მომენტია ისე ამ ესეთი დაპირისპირებით, როგორც დღეს ხდება და ნუ რა ვიცი, საშინელებები რაც ხდება, სასაცილო პრინციპი, საგიჟეთი რაც არის დაყადაღებების და იმის ამბავი ხა დაუშვათ. მე არ ვიცი, შეიძლება ცოტა ხანში სუფთახაერის დააყადაღონ და თქვა რომ ეს რუსული სუფთახაერია და არ შეიძლება ამის თქვა. საოცარი მარაზმი ხდება და ამიტომ თუ ჩვენ თვითონ თუ არ მოვალთ ყველანი მეტნაკლებად იმის აზრზე რომ ადრე თუ გვიან მაინც უნდა გადავკოცნოთ ერთმანეთი შევრიგდეთ და ეს დაპირისპირება მოკლათ არაფერი არ გამოხდა. მე ძალიან თვალყურს ვადევნებ ტელევიზიას და ძალიან მომეწონა იმ დღეს სვანეთში ბატონი ბიძინას ასვლა და იქ ხალხში კვირიკობაზე გულისხმობ. მართლა ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ისე შევიდა მოწინააღმდეგე მხარის ბანაკში, ხო? აი რომელსაც მაიკები რაღაცეები ეცოდა, ისეთი თფილი და კარგი ურთიერთობა დაამყარა ამ ხალხთან, რომ ერთადერთი საშუალება ალბათ ჩვენი შერიგების ისე მოფერება, ჩახუტება, დათმობა და რა თქმა უნდა დაპირისპირები და ხების როლით, რომ ახლა ქვეყანას ვერ ავაშენებთ, ეს წყაძე წყალია. აგია, რას ფიქრობთ, სად უფრო წარმატებული იყავით მაშინ, როდესაც იყავით პოლიტიკურ პროცესში უფრო აქტიურად ჩართული, თუ როდესაც იყავით სცენაზე? შინაგანად როგორ ვიქნები? მე თვითონ არ მინდა ხა ჩემ წარმატებებზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ მე უხერხულება ამ თემაზე ლაპარაკი, მე მგონი რომ სხვა უნდა. მაგრამ თქვენ სად უფრო კომფორტულად იყავით? კომფორტულად ორივე ადგილას ვიყავი, იმიტომ რომ ორივე ადგილას გულით მუშაობდი და რასაც ფიქრობდი, იმას ვიძახდი და იმას ვაკეთებდი. ეს მე რა ყოფილიყავი, არა ბუნებრივი დაუშვათ, ეს რომ ნაძალადე ვიყოფილიყო. ალბათ ესე არ იქნებოდა. ყოველ შემთხვევაში, რაც შიგნით მე მქონდა ის ვანახი ადამიანებს, მაყურებელს, მსმენელს, ის გული გადაუშალე. რამოდენიმე ხანი ესეთ გიჟიანობაც კი ვითამაშე, ესე ვთქვათ, და ძალიან გავშიშვლდი საზოგადოების წინაშე, მაგრამ არაფერს არ ვნანო პრინციპში ჩემი წარსული ცხოვრებიდან და პრინციპში რო გითხრათ, რომ რამე შევცვლიდით, ხო, არც შევცვლიდი არაფერს. გია, თქვენ იყავით იმ ადამიანების რიცხვში, ვისაც ამ ხელისუფლების პირობებში არჩეროდა არჩევნების დღეს, რას ფიქრობთ? რა შეიძლება იცით საქმე? ეხლა იმდენად მე არ მჩეროდა იმ პირობებში და იმ სიტუაციაში, რა სიტუაციაში უფულოთ და ურესურსოთ საერთოდ ჩვენ ვიბრძოდით და დაუშვათ, ვერ დავიცავით რაღაც უბნები, არ ქონდა ტელეკამერები, ეს რომ დაგვეცვა, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორებია, გვაკლდა ჩვენ. ფინანსები იყო ოპოზიციის? ფინანსებიც იყო, რაღაც სხვა მიზეზებიც იყო დაუშვათ, მაგრამ ყველეთეთი ყველაზე დიდი მთავარი მიზეზი, რა თქმა უნდა, ფინანსები იყო, რომ ეს გვაკლდა. ეხა იმხელა ბუმბერაზი, ესე იგი პროცესი დაიწყო, რომ ყველანაირი რესურსი არსებობს იმისი, რომ ჩვენ თვითონ დავაკვირდეთ, გავაკონტროლოთ, რა ვიცი, ხო, ფინანსურად ზღუდავს ხელისუფლება, მაქსიმალურად ზღუდავს ფინანსურად ოპოზიციას, კოალიციას, კერძოდ. Ну, ყველანაირად შეიძლება ჰაერი შეზღუდოს, კიდე ერთ მომენტში. ეს არის ჩვენი მთავარი კოალიციის მთავარი რესურსი, თქვენი აზრით, ფინანსებია თუ ხედავთ სხვა რესურსსაც, რომელიც ასევე არ იყო ადრე და დღეს არის და მნიშვნელოვანია? რა თქმა უნდა, არის რაღაც რესურსები, რომელიც წინა გამოცდილება იყო ყველაზე უფრო მთავარი. ჩვენ პირველ რიგში არ ქონდა იმხელა გამოცდილება, რომ აი ამ საშინელებასთან, რომელთანაც ეხა ესეთი მდიდარი ადამიანი ჭიდაობს, ხო, ამ უსამართლობასთან და ალბათ ის კიდევ არ იყო საქმის ყურში, ხა დარწმუნებული ვარ, ბიძინა ივანიშვილი არ იყო კიდე იმ საოცრებების საქმის ყურში, რასაც ჩვენ შევეხეთ მაშინ. ეხლა ამ გამოცდილებებით, ამ ყველაფრით შეიძლება, რა თქმა უნდა, და ჩვენს უნდა დავდგეთ ყველამ და საბოლოო ჯამში. ეხლა მაქვს იმედი, იმიტომ რომ შეიძლება დავუშვათ მარნეულში, დაიკიდოს კამერა და დავაკვირდეთ პროცესებს. შეიძლება აი ამ მრჩეველთა ლიგა დავუშვათ სხვა ეს კარდაკარის სიტუაციები, რომელსაც შეუძლია უკვე დაითვალოს, აღიწეროს. მაშინ არ იყო ამის არც რესურსი, არც არაფერი და ეხა ესე მასშტაბურად რო ხდება ყველაფერი, მართლა ძალიან გაუჭირდებათ რა. ეხა გუშინ უსმენდი მე, რომ ერთი დღეო რა გახდაო ჩვენი ქვეყნისთვის, რომ გავათენოთ, ახალ წელს გავათენებთ უყველა პრინციპში რა, და მართალიც არის და ულოცავთ შემდეგ ერთმანეთს ახალი წლის და ერთი დღე ჩვენ ქვეყანას რომ მიუძღოთ არჩევნების ღამე, რომ გავათენოთ და უშოთ ყველა თავთავიანთ უბანთან, ხო,
გამორიცხულია რომ რაღაცა გაკავა. ერთობით ამ ფორმით. რა თქმა უნდა, მე ყველანაირი ფორმით მე გვერდზე არასდროს არ გავწეულვარ და არასდროს არ გავიწევი. სანამ ადამიანი არ გახდება ნომერ პირველი ამ ქვეყანაში და ადამ თავარი ფასეულობა არ გახდება მისი თავისუფლება. კი, გასაგებია და ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რა შეიძლება რომ თქვა, რომ დაუშვათ, ეხა ვიყავი ერევანში გადასული ამას წინათ, რაღაც საქმეზე შეხვედრა მქონდა და მომეწონა ის დაუშვათ ის საბაჟოცი გახსნილი როა რომ მანქანიდან პირდაპირ პასპორტს აწვდი და რაღაცა. მომეწონა განათება რომელიც მიყვება ამ ქუჩას და რაღაცა, მაგრამ ყველაზე მთავარი კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩემთვის არის ადამიანის თავისუფლება და ის პირველი სიცოცხლის უფლება, რაც მთავარია, რომელიც ამ ქვეყანაში ირღვევა. და ეს თუ ვინმესთვის არ არის მთავარი, იმის შეხედულებებს მე ვერანაირად ვერ გავითვალისწინებ. გია, როგორც ვიცი, ამზადებთ ახალ პროექტს გია ყანჩელის მუსიკაზე. რა კავშირშია პოლიტიკასთან თქვენი მუსიკალური პროექტი? მე საერთოდ სიტყვა პოლიტიკა ძალიან ძალიან გაფუჭდა, ესე ვთქვა, ჩვენ რეალობაში არსებობს, მაგრამ აბსოლუტურად სხვა არის. ხა დაუშვათ, პოლიტიკა ჩემთვის არის საერთოდ ადამიანების ერთობა, რომელმაც უნდა გააკეთოს რაღაც კეთილი საქმე თავისი ქვეყნისთვის, ხო? შექმნას კეთილშობილური კანონები, კეთილშობილურად მოუაროს ხალხს, აცხოვროს ეს ხალხი სამართლიანობა, ყველა სასამართლო, რა ვიცი, ეს არის ჩემთვის. ეს თუ ეხა ჩემთვის ეს ქვეყნის სიყვარულია და არა პოლიტიკა. და ყოველთვის დაწყებული პირველი შოუდან და ქვეყანაშია ფერები მუქი რო გავაკეთე, იქიდან დაწყებული მე მგონია რომ რაღაცა ვაკეთებ ისეც, რაც გულიდან ამომდის. ყოველ შემთხვევაში იმას არ უკვირდები მე რომ რაღაც პოლიტიკას ვაკეთებ ამ ქვეყანაში. რაც მინდა, როგორიც მინდა რომ ჩემი ქვეყანა იყოს, ის ამომდის გულიდან და ისეთი მინდა რომ იყოს. და რა ვიცი, თქვენ შეიძლება ამას პოლიტიკა დაარქვათ, შეიძლება საზოგადოებრივი ცხოვრება დაარქვათ, შეიძლება ხელოვნება დაარქვათ, რაც გინდა შეიძლება დაარქვათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რა პროექტია ეს, თუ შეგიძლიათ რომ გვიამბოთ? ეს არის პროექტი, მე რო საკანში ვიყავი, მაშინ სხვათაშორის ტელეფონით მელაპარაკა, მაშინ ბატონი გია ყანჩელი, რომ ძალიან მინდაო რომ შენ გარეთ გამოყვიდე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეგიძლიო, შენ უფრო ისე სერიოზულად და უფრო მკაცრად და უფრო ხელოვნების დარგშიო, ვიდრე ეხა შენ დაუშვათ მან ყაი გასაგებია იყავი, ეხა გამოდი და რაღაც შენი საქმე დაუბრუნდი შენ საქმეს, რასაც აკეთებდიო. და ძალიან ჩამიჯდა ეს ტვინში და გამოვედი და დაურეკე ბატონგეას და ვიფიქრე ესეთი რამე, რომ მის შემოქმედება რაღაცნაირად ჩემი ახლებური ხედვით წარმომეჩინა და ბატონ გიასაც ძალიან დააინტერესა ამ პროექტმა. ერთი სიმღერა გავაკეთეთ, გაუგზავნე მეორე, მე თვითონ ჩამოვიდა სტუდიაში, იყო მოსული და თვითონაც მივხვდი რომ ძალიან, ესე იგი, აფორი აქვთა ამითი და რაღაც მოწონება დაიმსახურა ამ სიტუაციამ და ამიტომ რაღაც კონკრეტული ისევ რა ისი დაუშვათ რასაც ვფიქრობ მე რომ დღეს ყველაზე უფრო დიდი მტერი ჩვენი საზოგადოებისთვის, რა თქმა უნდა, ისეთი ტელევიზიებია, როგორი ტელევიზიები სახელისუფლებო არხებია და ისე ჩუმად აპარებს ადამიანს, ტვინს, ესე ვთქვა, ტვინის გარეცხვას აკეთებს, რომ გადავწყვიტე რომ ამასთან დაკავშირები გამეკეთებინა რაღაც შოუ, რომლის მთავარი პერსონაჟი იქნებოდა ტელევიზორი. ტელევიზორი, ანუ ჩვენ ცხოვრებაში, აი როგორი როლი აქვს საერთოდ ტელევიზორს, ტელევიზია, აქ არის ყველაფერი. აქ იქნება დაუშვათ, მე წინდაწინდა ხარ მინდოდა ამის ლაპარაკი და არ მინდა, მაგრამ მთავარი მოქმედი პირები არიან ტელევიზორები, არიან სატელიტური თეფშები და ორი მხარეა და არის კეთილი, რომელიც არიან ინსტრუმენტები. ძალიან საინტერესოა. მუსიკალური ინსტრუმენტები და აი ეს მონაწილეობს თქვენს გარდა პროექტში. ჩემს გარდა პროექტში მონაწილეობს, ესე იგი, ერთ-ერთი სულის ჩამდგმელი ამ პროექტის არის უნიჭიერესი ადამიანი, ჩემი მეგობარი, რომელმაც პრინციპში წაიყვანა მუსიკალური მხარე, ეს არის გიორგი ასანიშვილი. მე ვიტყვიროთ, ჭიჭიკოს და ბიჭიკოს ესე ვახსენებ, იმიტომ რომ ორივემ ძალიან დიდი როლი შეასრულა ამ პროექტის სულის ჩადგმაში. არის
ახალგაზრდა გოგო ძალიან კარგი ადამიანი, რომელიც ზაურ ბოლქვაძის შვილიშვილია, მარი ბოლქვაძე, ძალიან კარგი ადამიანი, რომელიც მონაწილეობს ამ პროექტში, არის რობი კუხიანიძე და არის ნატო მეტონიძე, რა თქმა უნდა. ეს ნატო იმდენად ამ წლების განმავლობაში იმდენად ძალიან კარგი და თბილი და ცოტა ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა მე და ნატოს და აი ამ საოცრებებში რაც გავიარეთ ახლა ისე რა თქმა უნდა ილუსტრირება მოხდა ბევრი რაღაცის და ბევრი ვიღაცის. ნატო ყოველთვის დარჩა და დარჩება იმ ადგილას, რასაც დაუშვათ ჩვენ ქვეყანაში ძალიან ბევრი კაციც ვერ აკეთებს და ამიტომ ამის გარდა ხა ნატოს სიმღერა და შემოქმედება ხა ეჭქვეშ არ დგას და აი ამ მოთხმა ადამიანმა ვიმღერეთ მონაწილეობა მივიღეთ ამ პროექტში და მე მგონი ძალიან საინტერესო რაღაც იქნება. გია, ლუსტრირებაში რას გულისხმობთ? თქვენ შოუს რამდენიმე მონაწილე გამოეთიშა, მათ შორის ხო ქეთათო ჩარკვიანი, რომელიც გარკვეული განცხადებებიც გააკეთა. ამას გულისხმობთ? არა, ლუსტრირებაში ამას არ გულისხმობ, იმიტომ რომ არის რა თქმა უნდა ხა ჩიგირაკლი ჩემთვის ძალიან ახლო ადამიანი იყო, ქეთათოც ძალიან ახლობელი ადამიანია და მე ვიცი, ნუ რაღაც ამათი ფორმები, ამათი ურთიერთობების ფორმები, ნუ რაღაც შეიძლება რაღაცის შანტაჟის სახით თუ რაღაცის სახით, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე გედათო ძალიან მიყვარს და არ ვადანაშაულებ იმაში, რაც მოხდა. იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად არ იყო მისი ბრალი. გედათო ისე იყო ამ პროექტში ჩართული თვითონაც რაღაც ემოციურად და ძალიან სერიოზულად და ძალიან სიხარულით მოეკიდა ამ ყველაფერს და რანუ ახლა ხდება ხოლმე, ხა მაგი კი არა, ხდება ისეთი რაღაცა, რომ ადამიანი შეიძლება რაღაც მიზეზების გამო ეს იქნება, ოჯახური მიზეზი თუ ეს იქნება რაღაც, შეიძლება გადადგას ეს ნაბიჯი და მე უზნოობ, რომ ქეთათო ჩემთვის მაინც ყოველთვის ის ქეთათო იქნება, რომელიც იყო. კი, ძალიან წარმატებული იყო 2003 წელს ასევე გია ყანჩელის მუსიკაზე გაკეთებული სპექტაკლი, მუსიკალური სპექტაკლი იყო. ესაც ყოველას რაიმე აქვს ახსოვარი ერქვა. გავს თქვენი ახალი შოუ აი მუსიკალურ სპექტაკლს რაიმე? არა. განსხვავებულია სრულიად. აბსოლუტურად განსხვავებული. როდის უნდა ველოდოთ? ეხა ახაც კიდე მეორე მომენტია, იქა რომ არის სიტუაცია, რომელიც დაუშვათ ამ შოუს ჭირდება ახალი ტექნოლოგიები. მე მაქვს ხედველობაში ტექნიკური შესაძლებლობა, რომელიც აუცილებლად საყიდელია, ჩამოსატანია, იმიტომ რომ ამის გარეშე ეს შოუ არ დაიდგმება და ჯერჯერობით ვეძებთ ამის ფინანსებს და თანხებს და ის პირველი შემოქმედებითი არჩევნებამდე მოასწროთ. კი, რა თქმა უნდა, ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ არჩევნებამდე მოასწროთ და თუ არ იქნება ეხლა და თუ ვერ გამოჩნდა ეს ყველაფერი, ნელ-ნელა როცა მოესწრება, მაშინ მოესწრება. ეს კარგი იქნებოდა თუ ეხლავე ხელს შეუწყობდა იმ პროცესს, საერთო პროცესს, რომელ საერთო პროცესში და გამარჯვებაშიც ჩვენ ერთად ყველამ უნდა მივიღოთ მონაწილეობა. და კიდევ ერთი, გეგმავთ თუ არა რაიმე სხვა ტიპის აქტივობას კიდევ წინა საარჩევნოთ? გარდა აი ამ მუსიკალურ სპექტაკლს. ყველანაირ აქტივობას გეგმავ, რასაც ახამდე ვაკეთებთ. საკანში შეხოთ ისე? არა, საკანში არ შეხო. ამა თუ ინფორმით, ყოველ შემთხვევაში ჩემი ხალხის გვერდით და იმ მართალი ხალხის გვერდით ვიძგები ყოველთვის, სადაც ახამდე ვიძგე. ძალიან დიდი მადლობა. ია გაჩაჩილაძე პასუხობდა მთავარ კითხვას, რამდენიმე წუთში კახაკახიშვილთან ერთად დაუბრუნდებით. კახაკახიშვილი პასუხობს მთავარ კითხვას, საღამოშვიდობის საბადნო კახა. საღამოშვიდობისო, მივესალმე მე ცხრი არხის მაყურებელს და გილოცოთ ახალ სტუდიას, ახალ გადაცემას. დიდი მადლობა, თანაც დღეს უკვე ვიყურებ საკმაოდ დიდი ნაწილი მოსახლეობის, რადგან მას შეიძლება უკეთესი იქნებოდა სულ ესე ყოფილიყო და სულ არა მხოლოდ არჩევნები. სწორედ წინა საარჩევნო თემებზე უნდა ვისაუბროთ, დავიწყებ არჩევნების დღიდან. თქვენი აზრით რატომ დანიშნა ხელისუფლება არჩევნების თარიღად სწორედ 1 ოქტომბერი ორშაბათი და არა მაგალითად 6 ან 7 რიცხვი შაბათი და კვირა? რატომ 1 ოქტომბერი? შაბათი, რომელსაც აცხადებენ უქმეთღეთ, რაც თავის მხრივ ბევრ გართულებას იწვევს ხოლმე. ჩვენი ხელისუფლება ხა 7-ში რო არ დანიშნავს არჩევნებს, მე მგონი ეს ხადია. 6-ში რატომ არა? მოგახსენებ ჩვენს პოზიციას, საერთოდ მოსალოდნელი იყო, რომ არჩევნები დაინიშნებოდა ოქტომბრის პირველ რიცხვებში. უბრალოდ პირველი გამოვრიცხე მე თვითონ, იმიტომ რომ სიები უნდა დაზუსტებულიყო და ცესკოსთვის გადაცემულიყო, ამიტომ ფიქრე რომ ალბათ პირველი არა, ორში გაგრძელების დღე იყო და ბუნებრივი არ დანიშნავდნენ არჩევნებს ამ დღეს და ვფიქრობდი 3-4.
ახლა ხუთს რომ არ დაამთხოვდა, მიუხედავად იმისა, რომ დიდი სურვილი ჰქონდა, ეს ფაქტი იყო, იმიტომ რომ დღეს რომ მას არჩევნები ხუთ რიცხვში დაენიშნა, გამოდიოდა, რომ პირდაპირი კავშირია პრეზიდენტსა და პარტიის თავმჯდომარის ინტერესებს შორის. იკვეთებოდა, რომ მან გამოიყენა პრეზიდენტის უფლებამოსილება იმისთვის, რომ პარტია ზედმეტი აგიტაციის საშუალება მისცეს. ახლა ასეთ ხერხს რო არ ჩაუგდებდა ხელში ოპოზიციასაც, მითუმეტეს ასე ძლიერ ოპონენტს, ეს ფაქტი იყო და ამიტომ ვარაუდობდი 3-4 რიცხვს, მაგრამ პირველში დანიშნა ზუსტად იმიტომ, რომ ოპოზიციას ფაქტობრივად წაართვა საარჩევნო აგიტაციის ერთი თვე და 10 დღე დაახლოებით. და საერთოდ გახსოვთ, ხალბატონო ეკა, როდესაც კონსტიტუციაში განხორციელდა ცვლილებები მაისიდან, როდესაც ოქტომბერზე გადმოიტანეს, საფუძვლად დაუდეს თითქოს და ის, რომ რუსებთან პარალელი არ ყოფილიყო არჩევნების პროცესების. მაგრამ ძალიან კარგად გათვალეს სათავისოდ და რამოდენიმე პირობა რატომ გადმოიტანეს არჩევნები. ამ ეს არის სწორედ საინტერესო. რამოდენიმე პირობა, ეს არის პირველი ის, რომ ფაქტობრივად, როდესაც არჩევნები ინიშნება, ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი იწყება, როდესაც რეგისტრირებული უკვე მაჟორიტარი კანდიდატები და ის ხალხი, ვინც სიაში იქნება ასოცირებული, შემდგომში იწყებენ მოსახლეობასთან შეხვედრებს. აუცილებელია ასევე თანხლები პროცესი მედიის გაშუქება. ამ პერიოდში თითქმის ძირითადად ყველა ტოკ-შოუ იყურება აგვისტოს თვეთლიან პოლიტიკურად მკვდარია და მოსახლეობის შიდა მიგრაცია ძალიან მაღალია, იმიტომ რომ თბილისიდან ძირითადად ყველა მიდის ზღვის სანაპიროზე, მთიდან სხვაზე, ზღვიდან მთაზე. და ახლა ალბათ განსხვავებული ვითარება იქნება. ახლა ალბათ განსხვავებული ვითარება იქნება, მაგრამ დამეთანხმებით მაინც, რომ თბილისი დაცლილია. ასე თუ ისე. მეორე მომენტი, ეს არის ზუსტად ის მომენტი, რომ კარგად დაამთხვის ამერიკის შეერთებულ შტატებში არჩევნებს, იმიტომ რომ იქ ყოველთვიურად ყოველ წელს ტარდება, უბრალოდ არჩევნები ტარდება ნოემბერში. აქედან გამომდინარე ჩასვეს ოქტომბერი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენთან არის აქტიური საარჩევნო კამპანია, როდესაც ჩვენთან არის კენჭისყრის პროცედურები, არჩევნების შედეგების შეჯამება, იქ მიმდინარეობს წინასაარჩევნო კამპანია და ამიტომ არცალიათ იმ პოლიტიკურ პირებს, რომლებსაც ხელეწიფებათ გადაწყვეტილების მიღება საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით თვალყურის დევნა. მესამე მომენტი არის ის, რომ ჩემი აზრია ეს ყველაფერი. მესამე მომენტი არის ის, რომ იგივე ის საერთაშორისო ორგანიზაციები ევროსაბჭოში, რომლის მიზანისაც წარმოადგენს ზუსტად არჩევნების დაკვირვება, ძირითადად იმყოფებიან შვებულებაში. ერთია, რომ მისიები ჩამოვა. ასეთ შემთხვევაში იმყოფებიან შვებულებაში, როდესაც ოფიციალური მისიები უნდა ჩამოვიდეს. მისია ერთია, მაგრამ კიდე სხვა არის, როდესაც იქ მუშაობს სტრუქტურები, სადაც შეიძლება დაუკავშირდეს ამ პოლიტიკური სუბიექტი, დაუკავშირდეს და თავისი პოზიცია აცნობოს მიმდინარე დარგებთან დაკავშირებით. იმიტომ მისია, ვიცით რომ მისია და კიდევ არის სულ სხვა სტრუქტურები, რომელიც ასევე მონიტორინგს აწარმოებს არჩევნო პროცესის. და კიდევ ერთი მომენტი, ზამთრის შემდეგ, როდესაც მოსახლეობა ძალიან გაბრაზებულია ხელისუფლებაზე იმ ძიმე ზამთრის გამო, რაც ჩვენ გვაქხოვმე, ეს არის გადასახადები ფაქტობრივად გაორმაგებული, ეს არის ძალიან დიდი ფასები საკვებზე, ეს არის კომუნალურ გადასახადებზე ფასებს და აი ამ ძიმე ზამთრის შემდეგ, როდესაც არჩევნებზე მიდის ადამიანი, უფრო გაბრაზებულია ხელისუფლებაზე, ამიტომ დაამთვიეს ასევე, რომ საფხულის შემდეგ ადამიანი მაინც სულ სხვა განწყობას. სხვა კუთხითაც შევხედოთ, მოდით ბატონო კახა ამ საკითხს. პირველივე შესაძლო დღეა 1 ოქტომბერი, როდესაც შეიძლება და არჩევნები დანიშნულიყო, ხომ ასეა? გარდა იმ არგუმენტებისა, რაც თქვენ მოიყვანეთ, თუ რატომ ჭირდებოდა ხელისუფლებას ასე მალე არჩევნების დანიშნვა, მეორე მხრივ ვიკითხავ, ვის სასარგებლოდ მუშაობს დრო და რატომ ჩქარობს ხელისუფლება? აი, პირველივე შესაძლო დღეს, როდესაც ნიშნავს არჩევნებს. ეს არის ის, რომ ფაქტობრივად შემდგომში მიდიოდა, ჩემი აზრია, შემდგომში მიდიოდა ის თარიღები. რეიტინგებს გულისხმობ უფრო მეტად პოლიტიკური. ის თარიღები მიდიოდა უფრო უკვე ოქტომბრის იქით მხარეს და თითო დღე აძლევდა ოპოზიციას საშუალებას, რომ უფრო გააქტიურებულად ყოფილიყო წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში. აქედან გამომდინარე მაქსიმალურად შეძლეს და შებოჭეს ოპოზიცია, მაგრამ მეორეს ხრივ დავაზუსტოთ კიდე უფრო მეტად. შეგიძლიათ თქვა ცალსახად, რომ ტენდენციები, ტრენდები რეიტინგებისა მიდის ასე, ანუ ხელისუფლების რეიტინგი მიდის ქვემოთ, ტენდენციას გულისხმობ და ოპოზიციური კოალიციის ზემოთ. ოპოზიციის არის ეს თუ არა ფაქტორი? მოდით მე ასე გავცემ ამ კითხოს პასუხს. ჩემთვის მაგალითად სულ სხვა წარმოდგენა მაქვს მე რეიტინგებზე. მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩეველი ისედაც ძალიან ბევრია ქვეყანაში, ბევრად გაცილებით მეტია ვიდრე ხელისუფლების მხარდამჭერი ამომრჩეველი. ამიტომ რა თქმა უნდა, ის ორგანიზებული ოფიციალური მონაცემები, კი ბატონო, ოფიციალურ მონაცემებს შევეხოთ. ახლა რომელი კვლევის პარალელურად განვიხილოთ? 4
კვლევა დაიდო თუ ხუთი და ყველა კვლევაში ჩანს ეს ტენდენცია. ყველა კვლევაში ჩანს, მაგრამ ყველა კვლევაში ისიც ჩანს, რომ რაღაც დიდი უპირატესობით თითქოს და ხელისუფლება უგებს მეორე მეტოქეს. ამას ახლა ნუ მივიწყებ. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ ისედაც, რომ აი ეს ორგანიზებული ხალხთან შეხვედრის ორგანიზებული შეხვედრები. ეს ძალიან კარგად მიზან მიმართულად ტემპერატურის აწევა. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა აღიზიანებს, ამიტომაც არ აძლევენ საშუალებას დაფაროს მთლიანად საქართველო. უფრო გადავიდნენ იმ ტაქტიკაზე, რომ ახლა ბუნებრივია, როდესაც უკვე არჩევნები დაინიშნა, მილიონი პროცედურაა საარჩევნო კოდექსით გატერილი, მათ შორის ისეთი, როდესაც უკვე ფაქტობრივად მაჟორიტარები თბილისში კი აღარ უნდა იყვნენ, უნდა წავიდნენ რეგიონებში, ანუ კოლექტივიც უკვე იშლება და ამავდროულად ჩქარობს, აი ეს ყველა ბერკეტი გამოიყენოს, რომ მიუხედავად რეიტინგების დისა, მიუხედავად ტემპერატურის აწევისა, რამინაერად მოასწროს და იმ თარიღს დაუკავშირა ზუსტად არჩევნების დღე. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც აუგძალეს საერთოდ ერთი კონკრეტული მინისტრის ხელბძანებით აუგძალეს ძალიან ბევრ ჩვენ თანამოქალაქეს არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება. და ხედავთ ჩვენ, რომ ფაქტობრივად ისეთი სახელმწიფო შეიქმნა ჩვენთან, როდესაც უცხოელებს ვაძლევთ დიახ. არჩევნებში მონაწილეობის საშუალებას უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. ამ შემთხვევაში ის ხორს ევროკავშირის მოქალაქეებს. ევროკავშირის ქვეყნის მოქალაქეები ჩვენთვის არიან უცხო ქვეყნის მოქალაქეები ამ ეტაპზე, სანამ ჩვენ ევროკავშირის წევრები არ გავხდებით, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ მოქალაქეებს, ვისაც ფაქტობრივად ყველანაირი კანონიერი საფუძვლები აქვთ არჩევნებში მონაწილეობის მიღებისა, არ თმევენ ნამოფლებას. იმ ფონზე მე გულისხმობ იმ ხალხს, რომლებიც არალეგალურად იმყოფებიან საზღვარგარეთ, რომლებიც ბუნებრივია, რომ ოპოზიციურად არიან განწყობილი, იმიტომ რომ არალეგალურად აქედან იმიტომ წავიდნენ, რომ ძალიან ძნელი სოციალური პირობებია, ვერ არჩენენ ოჯახს, სამსახურს ვერ პოულობდნენ და წავიდნენ საზღვარგარეთ, რამენაირად გამოკვევრონ საკუთარი თავი და საკუთარი ოჯახიც. ახლა ასეთ ადამიანს მოსთხოვო ცნობა, ცნობა შეცვალეს, შემდგომში დოკუმენტი წარმოადგინეო საცხოვრებელი ადგილის შესაბამისად. გამოდის, რომ ასეთ ადამიანს შენ რომ სთხო დოკუმენტს და იცი წინასწარ, რომ ის ასეთ დოკუმენტს ვერ მოგიტანს, მით უმეტეს კიდე, როდესაც რეადმისიის ხელშეკრულებაზეა ხელი მოწერილი, როდესაც სახელმწიფომ აიღო თავის თავზე ვალდებულება არასამართლებრივი სტატუსით ყოფია ჩვენი თანამოქალაქის დეპორტაციის შესახებ, შენ უქმნი იმ პირობას, რომ ეს ადამიანი არ დარეგისტრირდეს და არ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. და რატომ? იმიტომ, რომ ჩვენთან არჩევნების შედეგების შეჯამება ხდება არ არეგისტრირებული ამორჩეულთა რაოდენობიდან, არამედ კენჭისყრის დღის პროცედურებში მონაწილე ამორჩეულთა რაოდენობიდან. და ამითი შექმნეს ის ბერკეტი, რომ მაქსიმალურად შეძლონ ის, რომ ოპოზიციურად განწყობილი ელექტორატი არჩევნების დღეს არ მივიდეს, უბრალოდ კენჭისყრის დღეს. არის ლეგალურად წამოსული, არის ლეგალურად წასული მოქალაქეებიც. ორ შაბათი დღე, მართალია საქართველოში გამოცხადდება დასვენების დღე, მაგრამ ეს ასე არ იქნება უცხოეთში. ბუნებრივია. როგორი მოქმედებს ამ მოქალაქეების აქტიურობაზე? მოდი ვთქვათ, რომ ლეგალურად ძალიან დიდი პროცენტი მათი მხარდამჭერია და აქედან გამომდინარე მათ მხარდამჭერებს რამენაერად მოუგვარებენ ამ პრობლემას, რომ პრობლემა არ შექმნათ სამსახურებში, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენ მისიებში მუშაობენ. ეს მაგრამ მეორეა, ორ შაბათს დანიშნეს. გასაგებია, რომ საქართველოში ორ შაბათს რომ დანიშნეს, უქმე დღეთ გამოაცხადეს ახლა. მეორეც რომ არ გამოეცხადებინათ უქმე დღეთ, ისედაც ნახევარი საქართველო მოშევარია და ახლა რა პრობლემა იყო მაგალითად, მაგრამ იქ ხალხი მუშაობს. ყველანაირ ბერკეტს ქმნიან და დარწმუნებულია, რომ მათ ამორჩეველს ორგანიზებულად მიიყვანენ საუბნოს არჩევნო კომისიებში, საზღვარგარეთ გახსნას არჩევნო კომისიებში და ყველანაირ ბერკეტს ქმნიან, რომ ოპოზიციურად განწყობილ ადამიანს არ მოუნდეს არჩევნებში მონაწილეობის მიღება, ვინაიდან შედეგი დგება მონაწილე ამორჩეველთა რაოდენობიდან და არარეგისტრირებული ამორჩეველთა რაოდენობიდან. ბატონო კახა, რაც შეეხება ისევ არალეგალურად წასული მოსახლეობის ბედს, მათ ხმებს რაიმე გამოყენებას მოუძებნის ხელისუფლება? თუ დაიკარგება არა, ეს ამათ მათი ხმები ჯერ შეიძლება. ყველაფერი დამოკიდებული იმაზე, რამდენად აქტიური იქნება საზოგადოება. ახლა თუ საუბნო საარჩევნო კომისიებში პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენლებს, კომისიის წევრებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ორგანიზაცია არაფერს არ შეანიშნევენ და ვერაფერს ვერ გააკეთებენ და უბრალოდ ჩაეძინათ იქ, ბუნებრივია ყველა ხერხს გამოიყენებს ხელისუფლება. მაგრამ თუ ყველა იქნება კვალიფიციურად და თავისუფლება მოსილებას ადგილზე კვალიფიციურად შეასრულებს, ნაკლები საშუალება ექნება ხელისუფლებას მანიპულაციის მიზნით. თავარი პრევენცია იმისა, რომ არჩევნები არ გახდეს. რატომ გვინდოდა ჩვენ რომ ასეთი ტიპის ამორჩევლები საკონსულო აღრიცხვაზე ასულიყო? რატომ?
იმიტომ რომ იქ როდესაც საკონსულო აღრიცხვაზე ადამიანი დადგებოდა, აქ სიაში დაეწერებოდა რომ იმყოფება საზღვარგარეთ და ბუნებრივია აქ რომ ნახავთით რომ ადამიანს რომელიც იმყოფება საზღვარგარეთ მის გვარის გასული გვარის ხელმოწერა და გამოყენებული ბულეტენი ბუნებრივია რომ კიდევ ერთი საშუალება იყვნებოდა კონტროლის. მაგრამ მეორეა რომ ერთი პერიოდი ზუსტად ამ ადამიანებს როდესაც უნდოდა საკონსულო აღრიცხვაზე დადგომა ინტერნეტით მეშვეობით იმდენად გართულებული პროცედურა იყო რომ უბრალოდ 1 საათამდე იყო საჭირო ერთი ადამიანი რომ საკონსულო აღრიცხვაზე დამდგარიყო და მეორე მხრივ როდესაც დაინახეს რომ მაინც მოსახლეობა პრინციპულად დგება საკონსულო აღრიცხვაზე ადგენდა ასეთი ბრძანება მიიღეს. ბატონო კახა, თავარი კითხვაა ეს რა არის ყველაზე ძლიერი საშუალება იმისთვის რომ პრევენცია მოხდეს გაყალბების? სიფხიზლე. ეს არის სიფხიზლე. ამორჩევლის რაოდენობა? ამორჩევლის რაოდენობა ბუნებრივია და ამაზე უკვე აღარ საუბრობ მე წინა განცხადებაში ზუსტად ეს თქვი რომ აქტიურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. არ უნდა ველოდოთ ახლა რომ ვიღაცა მოვა ჩვენს ადგილას, რაღაცას დაალაგებს, ამერიკის შეერთებული შტატები განცხადებას გააკეთებს, ოდირის მისია ისე დასკვნას დაწესს რომ ხელისუფლებას გული გაუსწრდება, იტყვის არა ამ დასკვნას მე რამინაერად არ მივაღებ. არა, აქტიურობა რაც უფრო მეტი იქნება, რაც უფრო მეტი კვალიფიციური სუბიექტი იქნება თავის ადგილას, რა თქმა უნდა, შანსები არის ძალიან ნაკლები ხელისუფლების მხრიდან მანიპულაციების განხორციელების. ბუნებრივია ეცდებიან, მაგრამ მერწმუნეთ არც ისე ადვილი იქნება. ახლა რომ მიდის კამპანია რომ აი მარტკუთხედად შემოხაზე მე უნდა ვნახო, შემდგომში აი ესე შემოხაზე რომ ახლა თუ იმის დრო ექნათ ხმის დათვლის პროცედურების დროს რომ მარტკუთხედი ცალკე დააწყონ და სამკუთხედი ცალკე ჩათვალეთ რომ თელ კომისიას ძინავს, მაშინ ერთ-ერთი საქმის აკეთებენ. ამის დრო ნამდვილად არავის არ აქვს და ეს ბუნებრივია, უბრალოდ ფსიქოლოგიური მომენტია. ადამიანს უქონიან იმის შთაბეჭდილებას რომ თითქოს და რაღაც ყველაფერს აკონტროლებენ, მაგრამ ეს ესე არ არის. თუ კომისიაში იმის დრო აქვს ხმის დათვლის დროს რომ კიდევ ერთხელ ვიძახი დაახარისხონ ეს ბიულეტენები და დათვალონ რამდენმა მისცა მარტკუთხედად და სამკუთხედად, ჩათვალეთ რომ ტელეკომისია მიყიდულია მაშინ. ბატონო კახა, აფიქსირებ თუ არა წინა საარჩევნო პერიოდში რაიმე ისეთ ფაქტორებს, რაც აუმჯობესებს ოდნავ მაინც წინა საარჩევნო ვითარებას და რაც მაგალითად წინა სხვა არჩევნებზე არ არსებდნენ. მაგალითად, აი რამდენად მოახდნენ საარჩევნების შედეგზე რეალურად ზეგავლენას მასტკერი, რომელიც დღეს ჩაირთო და ჩვენ დღეს გაცილებით მეტი ადამიანი გუყურებს, ვიდრე გუყურებდა გუშინ. რეალურად მოახდნენ სა ესეთი ფაქტორები გავლენას არჩევნებზე? ჩემთვის მასკერის მნიშვნელობა ჰქონდა ძალიან სერიოზული, როდესაც იქნებოდა ხმის დათვლის პროცედურები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია კენჭის კვირის დღეზე, მეტად მნიშვნელოვანია ხმის დათვლა და გახსოვთ ალბათ რომ ყველაზე მთავარი ყველა პოლიტიკური სუბიექტისთვის, მათ შორის ამ პოლიტიკური სუბიექტისთვის, რომელიც დღეს არის ხელისუფლებაში და 2003 წელს იმყოფებოდა ოპოზიციაში, ხმის დათვლის პროცედურები უფრო მნიშვნელოვანია. სხვადასხვა ტექნოლოგიები არსებობს, ქალბატონო ეგა, როდესაც შეიძლება ხმის დათვლის დროს მანიპულირება მოახდინოს საზოგადოებრივ აქტივებში. აი ვაპირებდი მაგ შეკითხვის დასმას, რა ტექნოლოგიები? მაგალითად, აი ახლა როგორ ყალბდება საერთოდ არჩევნები? არა, არჩევნები როგორ ყალბდება? ეს გაყალბება ახლა ის დრო აღარ არის რომ ვიღაცა შევარდეს უბანზე და 200 ხმა ჩატენოს ერთ კონვერტში. ასეთი რაღაცები აღარ ხდება. პირველი ეს არის უზრუნველყო ის რომ შენი ამორჩეველი ორგანიზებულად მივიდეს საომნო საარჩევნო კომისიაში და უზრუნველყო რომ შენი ოპონენტის ამორჩეველი არ მივიდეს. ამისთვის სხვადასხვა ბერკეტებს იყენებენ, მათ შორის ასეთ ბრძანებას, ნიჰილისტური მდგომარეობის დათესვას, სხვადასხვა კომპრომენტაციებს. აი ხო ხედავთ ბოლო პერიოდში ჩვენ ხედავთ განცხადებს რომ მოვიდნენ და მითხეს არჩევნებზე საერთოდ არ წახვიდნენ. ის კი არ მითხეს რომ მიდი და მე მომეცი ხმა, არა, საერთოდ არ წახვიდნენ. ამას აკეთებენ რომ ოპოზიციას განწყობილი ამორჩეული არ მივიდეს, იმიტომ რომ შედეგი მათ რომ მიიყვანონ პირობითად ვიძახი 600000 ადამიანი, ეს არის 100% და იმ 100%-დან 600000-დან 500000 თუ არის ხელისუფლების მხარდამჭერი, უკვე არის 80%-იანი ზღვარი. აი ეს არის ერთი ამოცანა, მეორე ამოცანა ახლა ადგილებზე ადგილობრივი თვითმმართველობა ძალიან ბევრს იღებს ხოლმე თავის თავზე, მეტად ბევრს, ვიდრე ამას დაუშვათ ავალებენ ოქმებთან მანიპულაციას. და ამიტომაც მოხდა ისეთი ცვლილებები საარჩევნო კოდექსში, როდესაც ფაქტობრივად ის კომპონენტები, რომელიც ქმნიდა ერთიანი შემაჯამებელი ოქმის საომნო საარჩევნო კომისიის ოქმზე მაქვს საუბარი ბალანს, ასეთი ციფრები იქნა ამოღებული. ანუ მოთხოვნა აღარ არის რომ ეს ციფრები ისე დააფიქსირო რომ შემდგომში პრობლემა შეიქმნას. მაგალითად, იყო საომ
საუბნო საარჩევნო კომისიაში იყო ესეთი გრაფები, სადაც წინასწარ უნდა ჩაგეტერა 12 საათზე მისული ამომრჩევლების რაოდენობა, 17 საათზე მისული ამომრჩევლების რაოდენობა. ეს წინასწარ იწერებოდა. და შემდგომში, როდესაც ხდებოდა ხმების დათვლა, ხედავდით, ხო, იქ ხელმოწერები ცალკე ითვლებოდა, რამდენი ადამიანი მივიდა 12 საათზე, ხელმოწერების მიხედვით იყო. Ну, ყველგან იქნებოდა ესეთი სურათი, რომ 12 საათამდე მიიღო მონაწილეობა 20 ამომრჩევლებმა, 17 საათამდე 200-მა და 17-დან 18-20 საათამდე მიიღო 1000 ამომრჩევლო. ბუნებრივია, თვითონ პროცედურას ვერ გაივლიდნენ უბრალოდ ასეთ სისტრაფით. და რაც ქმნიდა საფუძვლიანებს, რომ ამ პერიოდში მოხდა манипуляция რაღაც. ასეთი ციფრები ამოღებულია მაგალითად გამოუყენებელი ბიულეტენების რაოდენობის დაფიქსირება საარჩევნო შემაჯამებელ ოქმებში. ძალიან ბევრი სხვადასხვა манипуляция, მაგრამ კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ ის წევრები, ამ შემთხვევაში ახლა ცენტრალური საარჩევნო კომისია, საოლქო საარჩევნო კომისია, საუბნო საარჩევნო კომისია შედგება 13 წევრისგან. ჩვენ ძალიან ხშირად გვსმენია სხვადასხვა არჩევნების დროს, როდესაც მაჟორიტარობის დეპუტატობის კანდიდატები გამოდიოდნენ და აცხადებდნენ, რომ უარს აცხადებენ მაჟორიტარობაზე, იმიტომ რომ ვერ უძლებენ ზეწოლას, მაგრამ თქვენ ერთი განცხადება თუ გახსოვთ, როდესმე რომ უბნის წევრს ოპოზიციის კოტით დანიშნულს, ან ოლქის წევრს ოპოზიციის კოტით დანიშნულს, ეთქვა რომ იცით რა, ჩემზე ზეწოლა აღარ მით. არ ყოფილა ასეთი განცხადება. ბუნებრივია, ხო, თუ მაჟორიტარზე ხორციელდებოდა ზეწოლა, აბა იმაზე განხორციელდებოდა, თუ განხორციელდებოდა, მაგრამ ჩავთვალოთ, რომ ზეწოლა რატომაც არ მოხდა, ახლა რთული მისახვედრი არის. თუ ეს ყველა ადამიანი თავის ფუნქციას შეასრულებს, ხიზლად იქნება, მათ შორის ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც აიღებენ გრანტებს და დააკვირდებიან საარჩევნო პროცესებს ადგილებზე, არც ისეთი ადვილია манипуляციების. რა როლი შეიძლება შეასრულონ არასამთავრობოებმა? ძალიან მნიშვნელოვანი როლი. საარჩევნო პროცესში და ასევე შედეგების გამოცხადების დროს. ძალიან მნიშვნელოვანი როლი, იმიტომ რომ ძირითადად საარჩევნო პროცესებს აკვირდებიან ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებსაც გამოცდილება აქვთ საარჩევნო პროცედურების დაკვირვების. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, მათი მხრიდან უფრო მეტად იწერება კვალიფიციური საჩივრები, ვიდრე დაუშვათ ისეთი არასამთავრობო ორგანიზაციები და რომელსაც არჩევნებთან შეხება არ ქონდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხარვეზია ისეთი, რომლის გამოც შეუძლია ზემდგომ კომისიას ან საარჩევნო ადმინისტრაციას უარი გითხრას. უბრალოდ რამდენად მიუკერძოებელია დღეს საქართველოს თქვენი აზრით არასამთავრობო სექტორი? მნიშვნელოვანი ნაწილი ყოველ შემთხვევაში არასამთავრობო სექტორის იმისთვის, რომ მათ დადებითი როლი ითამაშონ საარჩევნო პროცესში. ო, ძალიან საინტერესო კითხვაა სხვათა შორის. მე ხო შევაფასებ ჩემი კოლეგების მდგომარეობას. რატომ თქვენ უფრო შეაფასებთ, იმიტომ რომ თქვენი კოლეგები არიან? ჩემი კოლეგები რო არიან, ამიტომაც მე ხო უბრალოდ ჩემი კომპეტენციიდან არ გამოდის მათი შეფასება, ვინაიდან მათი საქმიანობა არ ვიცი, მე შიგნიდან მე ვიცი ის საქმიანობა, რომელიც დევს შემდგომში დასკვნაში. ახლა მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ რიგი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომ ბოლომდე პრინციპულები არ არიან და მაინც ცდილობენ რაღაც შუალედის დამკვიდრებას, ესეც ხომ ფაქტია. ახლა ამას არცად ვერ დავექცეთ, მაგრამ ძირითადი ამოცანა არასამთავრობო ორგანიზაციის არის სამოქალაქო საზოგადოების განვითარება. ჩვენ გვახსოვს არასამთავრობო ორგანიზაციები 2003 წლამდე, რევოლუციამდე და ჩვენ გვახსოვს და ჩვენ ხედავთ არასამთავრობო ორგანიზაციებს 2003 წლის შემდეგ. რა მოხდა 2003 წლის შემდეგ? 2003 წლის შემდეგ, როდესაც ფაქტობრივად ყველა ტელევიზიის სტილების გადაფორმება ხდებოდა, როდესაც დახურეს იბერია, როდესაც მოხდა რუსთავი 2-ის სტილების გადაფორმება, იმედის, მზის, იყო ადეკვატური განცხადებები არასამთავრობო სექტორიდან, იყო ადეკვატური განცხადებები არასამთავრობო სექტორიდან, როდესაც სასამართლოში პირველ თვეებში უკვე შეიქმნა პრობლემა და აშკარად შეუერაგებელი თვალითაც კი ჩანდა, რომ პრობლემებია უკვე და ზეგავლენა ხელისუფლების სასამართლოზე. გაიხსენეთ 2003 წლამდე პერიოდი და ნახავთ, რომ ზუსტად პარალელურად არასამთავრობები ბევრად კვეთრნი და კვეთრად გამოდიოდნენ და კვეთრი განცხადებებით გამოირჩეოდნენ. საერთაშორისო ორგანიზაციების მიდგომა პროცესებისადმი 2003 წლამდე და 2003 წლის შემდეგ არ არის ადეკვატური, ხო? ხედავთ ბოლო პერიოდში, რომ ერთადერთი რასაც ველოდებით, შეშფოთებას ან ახშფოთებას. კმედითი ღონისძიებები ჯერჯერობით არ ჩანს, ამიტომაც არის საჭირო ელით რომ შეიცვლება ეს დამოკიდებულება. მე ველი რომ და ჩემთვის მთავარი არის, რომ საქართველოს მოსახლეობა იყოს აქტიური. კიდევ ერთხელ ვიძახი, ანუ ყველაზე მთავარი თქვენი აზრით არის მოსახლეობა? აბსოლუტურად, იმიტომ რომ მოსახლეობა თუ იქნება ადეკვატური, ადეკვატური დასკვნები დაიდება საერთაშორისო ორგანიზაციებთან. მოსახლეობამ თუ
არაადეკვატური პროტესტი გამოხატა, ან დაუშვათ საერთოდ არ გამოხატა პროტესტი, ან სხვადასხვა დარგოებში საერთოდ არანაირი რეაგირება არ მისცა, არანაირი დასკვნა არ იქნება. 2003 წელს სხვათაშორის, როდესაც მოხდა რევოლუცია, დასკვნა გამოქვეყნდა რევოლუციის შემდეგ ერთი თვის თავზე. პირველად დასკვნა შეეწირა, რომ ძალიან კარგი არჩევნებია, წინ გადადგმული ნაბიჯია, მართალია არის პრობლემები, როგორც ყველა დასკვნაში. საზოგადოების როლი არის მნიშვნელოვანი. არავის ინტერესებში ჩვენი ქვეყნის განვითარებისა მეტად არ არის ჩვენ საზოგადოებაზე. ეხლა მე რთულად წარმომიდგენია, რომ ვიღაცა ეხლა ზის უცხოეთში, კარგი ხელფასი აქვს და ფიქრობს ახლა საქართველო როგორ განვითარდეს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი აქტიურობა არჩევნების პერიოდში, სიფხიზლე და ადეკვატური რეაგირება. ჩვენ მოსახლეობას ამდენი წლის განმავლობაში რომ ქონოდა ადეკვატური რეაგირება ტელევიზიების დახურვაზე, უკანონო განაჩენებზე, რომ არ გახარებოდათ ტელედაპატიმრებები, დღეს ჩვენ ესე დღეში არ ვიქნებოდა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. კახაკახიშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას, მე ხვალამდე გემშვიდობებით გმადლობ რომ გვიყურებთ.